კლიმატის ცვლილების ერთ-ერთი მთავარი განმაპირობებელი ფაქტორი დიდი ოდენობით ემისიებია. ანუ ადამიანთა სამრეწველო საქმიანობის შედეგად ჰაერში გაფრქვეული მავნე აირები. მათ შორისაა ნახშირორჟანგიც, რომლის ატმოსფეროში გადაადგილების ვიზუალიზაციაც NASA-ს ახალ ვიდეოშია ნაჩვენები. მაშინ ხედავთ, როგორ ზემოქმედებდა ჰაერის ცირკულაცია ჩვენი პლანეტის ატმოსფეროში CO2-ის მოძრაობაზე 2020 წლის იანვრიდან მარტამდე პერიოდში. მაღალი გარჩევადობის კადრები მიახლოებულია ემისიების სხვადასხვა წყაროზეც, რომლებიდანაც სათბურის აირები იფრქვევა. ასეთია მაგალითად ელექტროსადგურები და ტყის ის რეგიონები, რომლებშიც ხანძარი მძვინვარებდა. მთავარი რაც ვიდეოშია წარმოდგენილი ისაა, რომ მნიშვნელობა არ აქვს, საიდან მომდინარეობს ემისიები, რადგან ეს დაბინძურებული ნაკადები მოძრავია და მთელს პლანეტას ედება. ვიდეოს მეორე ნაწილში ნაჩვენებია, როგორც სიმციმებს ემისიები. ამის მიზეზი ისაა, რომ როგორც წესი, ტყის ხანძრები დღისით უფრო მეტადაა გაჩაღებული, ღამით კი იკლებს. ასევე მცენარეებშიც დღის სინათლეზე მიმდინარეობს ფოტოსინთეზი, რა დროსაც ნახშირორჟანგი შთაინთქმება და ჟანგბადი წარმოიქმნება. ახალი ვიზუალიზაცია გოდარდის დედამიწაზე დაკვირვების სისტემას ჯეოს ეფუძნება, რომელიც მდიდარი მონაცემების წყალობით პლანეტის ატმოსფეროს, ოკეანეებისა და ხმელეთის მოდელირების საშუალებას იძლევა. ვიდეო სუპერკომპიუტერების დახმარებითაა შექმნილი და მას ამბიტის ანალიზის მაღალი გარჩევადობის მოდელი ეწოდება. როგორც წარმოუდგენია ილონ მასკს მარსის კოლონიზაცია, გენმოდიფიცირებული სახეობები წითელ პლანეტაზე. მასკს ისეთი გენმოდიფიცირებული სახეობების შექმნას სურს, რომლებიც მარსზე დასახლება შეძლებენ. ამ საკითხზე ჟურნალისტური მასალა New York Times-მა მოამზადა. ჩვენ უნდა შევქმნათ ისეთი არსებები, რომლებიც მარსის პირობებს მარტივად მოერგებიან. მსგავსი რამ ადამიანს ადრეც უქმნია. ჩვენ ამას სელექციურ გამრავლებას ვეძახით. მასკს არ დაუკონკრეტებია, თუ რა სახეობების შექმნაზე საუბრობდა, მაგრამ როგორც ჩანს, ის ამ მხრივ NASA-ს გეგმებთანაც თანხმედრაშია. კოსმოსური სააგენტოს წარმომადგენლებმა რამდენჯერმე თქვეს, რომ ისინი სპეციალური მცენარის შემუშავებაზე ფიქრობენ, რომელიც წითელ პლანეტაზე გაიხარებს. გეგმა. ის თუ კონკრეტულად როგორი სახეობების შექმნაზეა საუბარი, ამაზე დიდი ინფორმაცია არ გვაქვს. თუმცა მედიის თანახმად უკვე შედგენილია მცირე გუმბათის ფორმის ჰაბიტატების გეგმები. მასკის მიერ დაქირავებული ექსპერტები იმასაც ფიქრობენ, თუ რომელ მასალას გამოიყენებენ ჰაბიტატის ასაგებად. SpaceX-ის თანამშრომლები აქტიურად მუშაობენ კოსტიუმების შექმნაზეც. საჭიროა ისეთი კოსტიუმის შექმნა, რომელიც მარსის რთულ კლიმატს გაუძლებს. მეტიც, კომპანიამ დაიქირავა სამედიცინო ჯგუფი, რომელიც იკვლევს, რამდენად შესაძლებელი იქნება მარსზე ბავშვის გაჩენა. მასკის თქმით, მომდენო 40 წელიწადში მარსზე მილიონამდე ადამიანი იცხოვრებს. ექსპერტების ნაწილი მილიარდერის გეგმებს ზედმეტად ამბიციურს უწოდებს და ამბობენ, რომ ამ ყველაფერს შეიძლება 100 წელიც დასჭირდეს. ამის